მოგესალმებით უფასო მაყურებლებო, ეთერშია ერიმედია გადაცემით გონიერი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, ალბათ რომ გამოვკითხოთ მოსახლეობა და კითხოთ მას, რომელი პრობლემა აწუხებს ყველაზე მეტად, დარწმუნებული ვარ, რომ ერთ-ერთი ასეთი პრობლემათაგანი იქნება მედიცინა, ანუ ჯანდაცვის მდგომარეობა ჩვენს ქვეყანაში. ამ საკითხებზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ჯანდაცვის დამოუკიდებელი ექსპერტი, ქალბატონი მარინა ბერაძე, რომელიც დიდი ხანია ამ საკითხებზე გამოდის საჯაროდ. მისი აზრი არის ძალიან საინტერესო. აი მარინა, დავიწყოთ ესე იგი ერთგვარი ისტორიული, ესე ვთქვათ, რეტროსპექტივით. ახლა ჩვენ გვახსოვს პერიოდი, როდესაც თბილისში სულ რამდენიმე აფთიაქი იყო, რამდენიმე ათეული ალბათ. გვახსოვს ასევე საავადმყოფოების რაოდენობაც, ხო? გვახსოვს ის, რომ საქართველოში ცხოვრობდა 5,000,000 დაახლოებით ადამიანი და ესე იგი ერთი ხუთჯერ ნაკლები, ზუსტი მონაცემები არა მაქვს, მაგრამ ეგეც არ არის ძნელი, აფთიაქი იყო და ერთ სამჯერ ნაკლები საავადმყოფო. ჩვენ რას ვხედავთ? ხედავთ, რომ ესე იგი აფთიაქების და საავადმყოფოების რაოდენობა იზრდება, მოსახლეობის რაოდენობა მცირდება და რაც მთავარია, მიმართვიანობაც მატულობს, ხომ? და საერთოდ ზოგადად ჯანდაცვის მდგომარეობა ჩვენს ქვეყანაში არის ძალიან მძიმე აღიწერება, ესე ვთქვათ. და რაც მთავარია, ეხა თუ დაუშვათ სააგაშვილის დროს, გვახსოვს ჩვენ როგორ ყაჩაღური იმათ რაღაც კომერციალიზირებული იქნა ეს მედიცინა და შემდეგ ფაქტიურად რაღაც ყაჩაღური მდგომარეობა იყო, ანუ გადაუდებელი დახმარება და ეს ყველაფერი ფულზე იყო, კომერციალიზირებული იყო. შემდეგ ჩატარდა რეფორმა, მაგრამ რა გინდა, ესე იგი ეს თელი კლინიკები, ჩამოყალიბდა საოცარი კორუფციული სისტემა, რომელიც უფრო მეტ საბიუჯეტო სახსრებს თქავს და ამავე დროს უფრო და უფრო წლიდან წლამდე კარგავს ეფექტურობას. აი ესეთი მდგომარეობა. პირველი, ახლა რაზეც ჩვენ არაერთგზის გვისაუბრია, თქმა უნდა, ეს მთავარი პრობლემა მაინც არის სისტემის არასწორი ჩამოყალიბება. და ერთ-ერთი მთავარი კიდე ამ სისტემის არასწორი კომპონენტებისა არის, რომ პირველად მედიცინას არ ექცევა ყურადღება. ალბათ თავიდათავი აქედან უნდა დავიწყოთ, ესე ამ გორდიასის კვანცის, ესე ძაფის, არიადნა ძაფი, ესე იგი, რომ გამოვიდეთ ამ ჯურღმულიდან, პირველი, ესე იგი, მოუკიდოთ ხელი და დავიწყოთ, ესე იგი, პირველადი ჯანდაცვის პრობლემები, რატომ არ ექცევა ამას ყურადღება და რატომ არის ეს? აი აქედან დავიწყოთ, ესე იგი, გამოვიყვანოთ თეზებსი იქიდან. მივესალმებით თქვენს მსმენელს და მაყურებელს პირველ რიგში, პირველად ვარ სტუდიაში. და დიდი მადლობა იმისთვის, რომ მომიწვიეთ და თან ამ თემაზე სასაუბროთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო როტოარი მთელი მოსახლეობისთვის. ძალიან ზუსტი იყო ეს შეფასება, როდესაც ჩვენ აუცილებლად უნდა გადავხედოთ წარსულს, ანუ რა არის ჩვენი მემკვიდრეობა, საიდან მომდივართ და ახლა სად ვართ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. როდესაც ჩვენ დავიწყებთ ფიქრს, აი რა იყო წარსულში, რა გვაქვს ახლა, შემდეგ უნდა გამოკვეთილი იყოს მიზანი, რა გვინდა, რა არის ჩვენი მიზანი. ჩვენი მიზანი არის მეტი ჯანმრთელი ადამიანი ქვეყანაში, თუ რაც შეიძლება ბევრი საავადმყოფო, სადაზღვევო კომპანია და აფთიაქი. მახსოვს, აი ახალგაზრდობაში ბიძა ჩემი ამბობდა, ძალიან მიყვარსო, როდესაც გავივლი ქუჩაზე და ვხედავო აფთიაქში შუქსო, იმედი მაქო. არ მგონია ახლა ძალიან გახარებოდა, რომ ყოველნაბიჯზე აფთიაქე, იმიტომ რომ ეს არის, ვფიქრობ, ყველაზე კარგი გამოხატულება იმ მდგომარეობის, რაშიც ჩვენ ვართ. არ მინდა ჩვენმა მაყურებელმა იფიქროს, რომ ყველაფერზე უარყოფითი შეხედულება მაქვს, არის დადებითი მოვლენებიც, მაგრამ საერთოდ როგორც ცხოვრებაში და განსაკუთრებით მედიცინაში ლაპარაკი დადებით მოვლენებზე და ამ სენტენციებზე არც ისე სასარგებლოა. საჭიროა ამას ცოტა კრიტიკული თვალითაც შევხედოთ და ვიაზროვნოთ კიდეც. ძალიან მნიშვნელოვანია ვთქვათ, საიდან წამოვედით და გავარჩიოთ ჯანდაცვის შემადგენელი თითოეული ნაწილი, ცალ-ცალკე, ოღონდ ზოგადად.
რისგან შედგება? Ჰოსპიტალური სექტორი პირველადი ჯანდაცვა, სასწრაფო დახმარება. Შემდეგ არის უკვე ინსტრუმენტები, ეს სადაზღვეო სისტემა, ну ფარმაცია, როგორც საშუალება, რასაკვირველია, სამკურნალო ამასარევნიდან გამორიცხავს და არის მართვის საკითხები. Აი მართველობითი საკითხები არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის და თუ ჩვენ არ გავიგებთ ზუსტად რა მოეთხოვება ხელისუფლებას ამ დარგის მესვეურებს, ჩვენ ვერასოდეს ვერ მივიღებთ რეზულტატს. Აი ჰოსპიტალური სექტორი. Ჩვენ ვიცით პერიოდი, როდესაც ლაპარაკი იყო 100 ახალი საავადმყოფო და ნუ ამაზე მიდიოდა ეს პროექტი და მე ამბობდნენ ასეთ ფრაზასაც მე უბრალოდ ვიხსენებ, რომ ალბათ ყველას დაამახსოვრდა, რომ ჩვენ ავაშენეთ არა მხოლოდ 100, არამედ 150 სამყარო. Აი თვითონ ეს ფაქტიც, ამითი სიამაყე, რომ 100-ის მაგივრად 150 და 200 კიდე უკეთესია და 300 ფლაც უკეთესო და ჩვენ შეგვიძლია დავწვეთ სამყაროში ყველა ერთად. Კი ბატონო. Ну, ეს ქვეყანას ავატყოფოთ. Ხო, ეს ხომ არის კომიკური, ტრაგიკული შედეგები რო არ ქონდეს ამას. Машин, როდესაც საავატყოფო უნდა იყოს ზუსტად იმდენი, რამდენი საჭიროა ქვეყნისთვის, გათვალისწინებით მისი გეოგრაფიული მდებარეობის და საერთოდ პირობების და მოსახლეობის რაოდენობის. Და ამისათვის არსებობს სპეციალური ფორმულა. Ანუ საავადმყოფოების შენებლობა სამშენებლო ბიზნესის ნაწილი არ უნდა იყოს. Ანუ ის უნდა იყოს ზუსტად იმდენი, რამდენიც საჭიროა. Ეს პირველი და თან კიდევ ყველაზე მთავარი რა არის? Იდეა 100 ახალი საავადმყოფოს აშენების მდგომარეობდა შემდეგში. დათვალეს სოფლიო ბანკის მიერ ჩატარებული, ასე ვთქვათ, ფინანსური დანახარჯებით, სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ჩართულობით, ჩვენი ექსპერტების და ასე შემდეგ და გაირკვა, რომ იმ დროს ჩვენ საავადმყოფოები ქონდა სამჯერ მეტი ვიდრე საჭიროა, ამიტომ და იყო ამორტიზებული ეს ფაქტი, ანუ ამორტიზებული და მოითხოვდა აუცილებელ გარდაქმნას. ამისათვის დაიდო ასეთი გეგმა, რომ ნაწილი 1/13 უნდა გაყიდულიყო როგორც უძრავი ქონება პირდაპირ. Მეორე ნაწილი გაიყიდებოდა აუცილებლად პროფილის შენარჩუნებით. Და ნუ მესამე ნაწილი ეს იყო უკვე კერძო ბიზნესისთვის. Აქ მოხდა რა? Ის 100 საავადმყოფო რომ და ეს 100 საავადმყოფო უნდა აშენებულიყო აი ამ გეგმით მიღებული შემოსავლებით. Ანუ სხვა თანხა ამას არ უნდა დაჭიროებოდა. Და რა მოხდა? Აი ამ სქემით არათუ 100 და 150, არამედ არც ერთი საავადმყოფო არ აშენებულა. Რა მოხდა? Აი ეს თანხა თლიანად გადაეცა სადაზღვეო კომპანიებს, თლიანად და მათ დაევალათ ინფრასტრუქტურის აშენება. Და ამაში გამოყოფილიყო რასაკვირველია ბიუჯეტური თანხებიც. ესე იგი რა მოხდა? Ჩვენი ბიუჯეტი წავიდა მთლიანად კერძო სადაზღვეო კომპანიების ხელში, მათ დაევალათ 100 საავადმყოფოს აშენება და ეს რა თქმა უნდა იქნებოდა მოსახლეობის ხარჯზე. Აი ამიტომ იყო საშინელი კრიზისული მდგომარეობა იმ პერიოდში. Რა თქმა უნდა, თავიდან ალბათ ჩაფიქრებული არც იმ ხელისუფლებას ჰქონდა, რომ დაეხოცა ერთბაშად მოსახლეობა. მაგრამ თანდათან განვითარდა შეცდომების კვალდაკვალ. როდესაც ერთ შეცდომას დაუშვებ, არ მიაქცე ყურადღებას, გაივლი, ამას მოყვება მეორე, მესამე და შემდეგ უკვე გზა აღარ ჩანს. მე მოგიწევს ვიღაცა ამ გზიდან გადააგდო, რომ შენ გააგრძელო სვლა, ხო? თან მეთუმეტეს ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში. პირველად მათი ოცნება იყო გაკეთებულიყო ჯანდაცვა ისეთი, როგორიც არის ესტონეთში. Ну, იმიტომ რომ თვითონ ეს ქვეყანაც პატარა, მათი მოდელი შეესაბამებოდა ჩვენსას, ერთი და იგივე, თქვათ, საფუძველი შეიძლება ქონოდა და იარეს ესტონეთში მრავალგზის მივლინებებით. არ ვიცი, რაღაცას ალბათ სწავლობდნენ, არ ვიცი, მაგრამ მე მოხდნენ ლას-ვეგასში. და ამის შემდეგ უკვე იქეთ აღარ გაუხედავთ, უკვე პირდაპირ გზა იყო იქეთ. ლას-ვეგასში რატომ?
გასართობად. აა გასართობად. ლას-ვეგასში უკვე იცით სხვა ფასეულობები, სხვა შესაძლებლობები გაიხსნა. ანუ იქ რაღაც ისეთი ისწავლეს, რომ ამანგ გაუხსნეს გზა უკვე აქეთ. Და ჩვენ ხედავთ ლას-ვეგასის. კი ბატონო, მაგრამ თავი ის არის, რომ ამ მარშრუტს არც მისმა ასე ვთქვათ შემდგომმა თაობამ უღალატა და ზუსტად ასე ვითარდება. Ანუ ამდენი ხნის განმავლობაში მის თქმა მინდა ეს არც საღუმარო თემა აღარ არის, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ვიმყოფებით უკვე აი იმ ზღვარზე, როდესაც აუცილებელია ეს არის შემობრუნების წერტილი, ჩვენ აუცილებლად უნდა შევხედოთ ამ პრობლემებს ძალიან სერიოზულად და ამ საკითხებში აუცილებლად უნდა იყოს ჩართული ყველა კვალიფიციური ადამიანი. მიუხედავად პოლიტიკური მოსაზრე, რა თქმა უნდა, ჯანდაცვას თავისი პოლიტიკა გააჩნია, მაგრამ პოლიტიზებული ექსპერტები, პოლიტიზებული ექიმები და საერთოდ პოლიტიზებული აი ეს გარემო ვერ შექმნის ჯარსახ სისტემას. ეხლა როგორ შევაფასოთ? Როგორია ჩვენი სისტემა? Amas arapris gamugoneba ar ჭირდება, arts chemi mos ari nebismier adamia sheulia tkva ra ari tsudat, magram qvela veri tqis ra unda gavaketot imistvis ro gamostordes, ai amas ჭირდება specialisti. Ekha rogor shevafasot? Ganqobebit kho ver shevafasot, ro me ase fikrop an ese mechveneba an melandeba kho, arsebobs tsnobili 6 elementi, romlitats fasteba jandatsvis sistema. Ai amas, როდესაც გადახედავენ, იმსჯელებენ, ამის შემდეგ გამოაქვთ დასკვნები, რა არის ხარვეზე და რა არის გამოსასწორებელი. Ai პირველი ელემენტი, როგორი უნდა იყოს კარგი ჯანდაცვის სისტემა. Ai აქ შედის ასე, ასეა ფორმულირებული. Ეს არის პირველადი ჯანდაცვის, სასწრაფო დახმარების, გადაუდებელი სამედიცინო დახმარების, დაწესებულებების, ისეთი ორგანული და ჰარმონიული კავშირი, რომელიც უზრუნველყოფს უწყვეტ, ხარისხიან და ოპტიმალურ სამედიცინო დახმარებას. Ვრცელი წინადადება, მაგრამ ძალიან მრავლის მეტყველი. Და აი, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობდით, აი საიდან დავიწყოთ ეს ჰოსპიტალური სექტორი, პირველადი ჯანდაცვა და ასე შემდეგ, მხოლოდ პირველ ელემენტშია ყველაფერი ეს გაერთიანებული. Მთლიანად კონცენტრირებული და რაზეა მახვილი გასაკეთებელი. Ეს უნდა იყოს უწყვეტი და ჰარმონიული კავშირი. Ანუ ესენი უნდა მიზეშედეგობრივად იყვნენ ერთმანეთთან დაკავშირებული. ესეც ლაპარაკია გადაუდებელ სამედიცინო დახმარებაზე, ეს იგულისხმება ემერჯენსის პრინციპის დაწესებულებები. Სასწრაფო დახმარება აუცილებლად უნდა ვილაპარაკოთ ამაზე. Სასწრაფო დახმარება ვიცით, აი ესე მარტივად, რომ გამოიძახებ სასწრაფო დახმარებას და მიგიყვანს საავადმყოფოში და პირველადი ჯანდაცვა. Ჩვენ თუ შევაფასებთ პირველი ელემენტი, თუ ნახავთ, რომ ყველაფერი დარღვეულია და რატომ? პირველ რიგში უწყვეტობა მათი. Უწყვეტობა ნიშნავს, რომ პირველადი ჯანდაცვის სამსახურები, სადაც ოჯახის ექიმის ინსტიტუტი შედის, მისი მთავარი ფუნქცია არის, რომ ის იცნობდეს იმ ოჯახს, ვისაც მკურნალობს. Ოჯახის თვითოეული წევრი უნდა იცოდეს და მას უნდა ჰქონდეს წარმოდგენა იმ დაავადებებზე, რომელიც შეიძლება იყოს მემკვიდრეობითი, იმ თავისებურებებზე, რომელიც შეიძლება მათმა შთამომავლებმა შეიძინონ, იმიტომ რომ ბევრი ახალი სიმპტომი ემატება ხოლმე. Და აგრეთვე გარემო, სადაც ის ცხოვრობს. Ბოლო კვლევები აჩვენებს, რომ ადამიანის ჯანმრთელობისთვის და კეთილდღეობისთვის ყველაზე დიდი მნიშვნელობა თურმე აქვს და 70%-ია ეს გარემო. გარემო და ეხლა ნახოთ რა გარემოში ვართ ჩვენ. ცოტა გადავახტეთ ეხლა ამ რა გარემოში. ფსიქიური აშლილობის და ფსიქიკა ვერ ექნება ადამიანს დაწყობილი იმ პირობებში, რა სიგნალებსაც ეს გარემოდან იღებს. ყოველდღიური ინფორმაცია, რომელიც ჩვენი სატელევიზიო არხებიდან მოდის, პირდაპირ ნეგატივი, პირდაპირ მოქმედებს ჯანმრთელობაზე. ეხლა არავინ თქვას, რომ ეს არის, ვთქვათ, მედიის თავისუფლება, რა შუაში აქ თავისუფლება. ადამიანის ჯანმრთელობა და სიცოცხლე არის პირველ ხარისხოვანი ყველა სახელმწიფოსთვის. Ის არის უსაფრთხოების სისტემის შემადგენელი ნაწილი. Სახელმწიფოს
ხელმძღვანელობას, თავრობებს ევალებათ პირველ რიგში სახელმწიფოს ტერიტორიის დაცვა, ანუ ტერიტორიული მთლიანობა, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, მაგრამ გააზრებული ეს კარგად არ გვაქვს და მაშინ ყოფი ადამიანების სიცოცხლე და ჯანმრთელობა. ამიტომ, როდესაც კვლევები ერთის მხრივ ამტკიცებს, რომ გარემოს აქვს დიდი მნიშვნელობა, მეორეს მხრივ საერთოდ არავითარ ყურადღებას არ აძლევ, რითი იკვებება შენი მოსახლეობა ყოველდღიურად? რატომ არის ამდენი, თქვათ, სრულიად გაურკვეველი კრიმინალური მიდრეკილებები, რომელიც ვითარდება? ეს ყველაფერი ამასთან არის დაკავშირებული. Ძალიან ცუდია ის, რომ მხოლოდ ჩვენ ქვეყანაში კი არა, მე როდესაც ახლა ვლაპარაკობ, რა თქმა უნდა, ჩვენ ასპექტებს აუცილებლად მიმოვიხილავთ, მაგრამ ეს არის მსოფლიო პრობლემა. შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიო გაგიჟდა ნამდვილად და ამასთანაც ვათვალიერებდი პაველ კუჩინსკი არის ასეთი პოლონელი მხატვარი, კარიკატურისტი და თუ ვინმეს არ აქვს ნანახი მისი ნამუშევრები, აუცილებლად უნდა ნახოს, იმიტომ რომ კარიკატურა არ არის მარტო თქვათ ადამიანის გარეგნობის მახინჯად წარმოსახვა, იქ მთელი ფილოსოფია დევს და ის არის თან მარტივად და ყველასთვის გასაგებია, იმიტომ რომ ეს არის ის ხელოვნება, რომელიც გასაგებია ყველასთვის და ადვილად მოდის და ეს არის გენიალური და აი ზუსტად აქვს მხატვარს ნაპოვნი აი ის მიზეზები, რომელიც შეიძლება ამას განაპირობებდეს და სად ვართ? ანუ თუ არ ვიცით სად ვართ, გამოსავალსაც ვერასდროს ვიპოვოთ. სამყაროს სურათი მოკლედ, როგორ ვითარება, რა შეიძლება? როგორ ვითარება, როგორ ვითარდება. ანუ ჩვენ ჩვენი გასაჭირი გვქონდა და ამას დაერთო ის, რომ იმის მაგერად გამოგვესწორებინა, ეხლა მსოფლიო წაიშალა და ფაქტობრივად აი ის რითი უნდა იხემძღვანელო? აი ის გზამკვლევიც აღარ დაგჭირდა. აი ახლა ამასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო, ბევრი ეძებს და უშუალოდ საყრდენს სხვაგან. ანუ ბევრი ეძებს, რომ აი იქ ვიღაც მაგალითი გადმოიღოს და ასე შემდეგ და იქ ცუდათ არის და აქ ცუდათ არის, იქ კარგათ არის და ასე შემდეგ. უნდა ვთქვა, რომ ყველა სისტემას უდიდესი პრობლემები აქვს, რაც ვიცით ჩვენ, ხო? მაგრამ ნუ ახლა ჩვენი უნდა გამოვასწოროთ და ამას აქ ის ეფექტი, რომ სხვაგანაც გამოსწორდება და პირიქით, ანუ დადებით და პოზიტიურ მოქმედებას ყოველთვის აქვს გლობალური ეფექტი. თუმცა ახლა ჩვენ რა თქმა უნდა გაცილებით ბევრ შემთხვევაში აი მაგალითად გაცილებ ძიმე სიტუაციაში ვართ, როგორ ვიდრე მაგალითად ჩვენი მეზობელი იგივე თურქეთია, ხო? აი იგივე მედიცინის თვალსაზრისით, სადაც მაგალითად თურქი ექიმები გაოგნებულები არიან იმ მიმართვიანობით, რომელიც საქართველოსთან მიდის ონკოლოგიურ დაავადებებთან დაკავშირებით და რაც ისაუბრია იმასთან და ამ კვებასთან მიმართებაში და იგივე დაუშვა დაბინძურების ხარისხთან დაკავშირებით, პროდუქტების დაბინძურებასთან დაკავშირებით, ეს სისტემური პრობლემა, რომელიც იწვევს ჯანმრთელობის უმძიმეს გართულებებს, ჯანმრთელობის ავადმყოფობის თვალსაზრისით. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ არ კონტროლდება ფაქტიურად პესტიციდების და ჰერბიციდების გამოყენება იმაში, სოფლის მეურნეობაში, ხო? და ისეთი რამ არის, რომ დაუშვათ ერთმა დაუდევრობამ იგივე დაუშვათ მიწადმოქმედის, ხო, გლეხის თუ რომელიც არ კონტროლდება და არ იცის, შეიძლება გამოიწვიოს შეუქცევადი პროცესი ორგანიზმში, ხო, მოწამვლა და კაცშული ვერგებულობს რისგან? რისგან და ამისგან. ესეც რა თქმა უნდა რეგულირებაზეა, სახელმწიფო რეგულირებებზეა და დამოკიდებული. იგივე თურქეთში მაგალითად ვინმე ეგეთი რამე გააკეთოს, უჩივლებს გვერდით, თუ გაიგო მეზობელმა. კი ბატონო. ეს არის საზოგადოებრივი აზროვნება და პასუხისმგებლობა. და ეს ყოველდღიურად უნდა მიდიოდეს მედიებიდან ამაზე საუბარი. და არა დაუშვათ იქ ინგა გიგოლია შოუებში ამ გიჟების ისა რა ქვია პაიკრობები და სხვა კიდე ძირერა დიდი საგიჟეთები, მედია საგიჟეთები. ეს ელემენტარულია, იმიტომ რომ რაც თქვი ზუსტად მოშხამოას იწვევს, ინფორმაციულ მოშხამოას იწვევს ეს მოსახლეობის. აი ძალიან დიდი მადლობა აი ამ თქვენი ჩართვისთვის, იმიტომ რომ ეს არის სწორედ პრობლემის დანახვა გლობალურად და ეს სწორია. ანუ ჩვენ ავადობას იმით კი არ შევამცირებთ, რომ ბევრ წამალს გადავყლაპავთ. ხო? ესე იგი, აი ეს მაჩვენებელი დამოკიდებული არის იმ გარემოზე, იმ საკვებზე და როგორც ყველა დროის საუკეთესო ექიმი ჰიპოკრატე იტყოდა,
და ის ყველაფერში მართალი ყო და პრინციპში თანამედროვე მედიცინა ეს დეონტოლოგია ყველაფერი დგას მის ასე ვთქვათ რჩევებზე და მიმართულებებზე რომ საკვები არის შენი წამალი ასე უთხრა ადამიანს და ის უნდა ეცადოს კი ბატონო და ადამიანი არის ის რასაც ჭამს აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამას ძალიან ესეთი ღრმა ფესვები აქვს ეხლა რაც შეეხება რა მოლოდინების შეიძლება გქონდეს. აი ჯანდაცვა და ჯანმრთელობის მდგომარეობა, ჯანდაცვის დაწესებულებების კარგი მუშაობა, მხოლოდ ჯანდაცვის დაწესებულებების კარგ მუშაობაზე არ არის დამოკიდებული. ანუ კარგი საავადმყოფო, კარგი პოლიკლინიკა, კარგი ექიმი არ არის საკმარისი იმისთვის, რომ შენ გქონდეს კარგი ჯანდაცვა. აი აქ ჩართული არის ყველა მიმართულება. სოფლის მეურნეობა, რაზეც თქვენ ამბობთით, განათლების სისტემა, ტრანსპორტი, ეკოლოგია, ეკონომიკა, ყველაფერი აბსოლუტურად. ამიტომ ჯანდაცვის სისტემის სწორი მართვა უნდა ჩაებაროს ყველაზე უფრო ჭკვიან, განათლებულ, პასუხისმგებლიან და წესიერ ადამიანებს. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი ადამიანები არსებობენ, იმიტომ რომ მე თვითონ ვიცნობ, ხო? და კიდე არის უამრავი, რომელსაც მე არ ვიცნობ. მაგრამ ვერ ხვდები, რატომ არ ხვდებიან ეს ადამიანები, სწორი ადამიანები, სწორ ადგილას. ახლა ჩვენ უკვე ექსპერიმენტების დროც აღარ გვაქვს და არც თამაშის დროა. მე მახსოვს ერთი ხელისუფლება, რომ შეიცვალა ჯანდაცვის კომიტეტის ну, ერთ-ერთი წარმომადგენელთან ერთად მოხვდი ტელევიზიაში და ის ფილოლოგიის დარგში იყო და ну რაღაცა არ ვიცი წერს სხვათა შორის ნაწერიც არ წამიკითხავს, მაგრამ ასე ვიცნობთ ყველას და გამიკვირდა და გადაცემის შემდეგ ვთხარი, რომ თქვენ ამ დარგში როგორ მოხვდით, მეთქი ამ კომიტეტში, ну რა უნდა განათლების კომიტეტიც არ ხო, განათლების კომიტეტზე. ეხლაო ესო ძალიან აქტუალური არისო. ანუ აქტუალური რო არის, მოუნდა რო იყოფილიყო. აჰა. ხვდებით აი რა უბედურებასთან გვაქვს საქმე, ეს კი მოდური უნდა იყოს თუ რა. აქ ძალიან დიდი შრომაა, ჩასადები, ბევრი გათვლები, მაგრამ მე იმედი რისი მაქვს, იცით? იგივე სოფლის მეურნეობის საკითხებში, აი ამ პროდუქციის ეკოლოგიურობა, როგორ უნდა იყოს დაცული იგივე ნიადაგის, იგივე ჰაერის. ამ სპეციალისტები ბევრი ყავს და ბევრი ინოვაციაც არსებობს თვითონ ჩვენი მეცნიერების. თუ ჩვენ რაღაცნაირად შევასუსტებთ ცოტა მეცნიერების კომერციალიზაციას და არ მიუდგებით ასე და შევძლებთ, რომ ეს ადამიანები უფრო მეტად მოვიზიდოთ, ჩავრთოთ ამ საქმიანობაში და მივცეთ დავალება და ჯანმრთელობა საერთოდ გამოვაცხადოთ ეროვნულ იდეათ, ესეც შეიძლება. აქ ჯანმრთელობაში მარტო ის სომატურის კი არ შედის, რო კუჭის გულის და იმის ფსიქიკური ჯანმრთელობა, საერთოდ ადამიანის განწყობა. ესენი ყველაფერი ხო ერთმანეთთან არის დამოკიდებული. ამიტომ ჯანმრთელი ადამიანი თუ არ გვეყოლა, ჯანსაღი საზოგადოება არ იქნება და სახელმწიფოც არ იქნება. აღარც იარსებებს. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ეხლა რაც შეეხება ჩვენს მეორე, ყველაზე მეორე კი არა, პირველ ხარისხოვანს, რაც დავიწყეთ პირველადი ჯანდაცვა. როდესაც ვლაპარაკობთ რაოდენობაზე საავადმყოფოების, უნდა გავითვალისწინოთ, რომ საავადმყოფოს საჭიროება აქვს მოსახლეობის მაქსიმუმ 10%, ანუ 7-დან 10%. 90% მოსახლეობის იწყებს და ამთავრებს მკურნალობას პირველადი ჯანდაცვის რგოლში. პირველადი ჯანდაცვა ეს არის როგორც საზოგადოებრივი ჯანდაცვა, ოჯახის ექიმის ინსტიტუტი, ეს არის ვაქცინაცია, იმუნიზაცია და ასე შემდეგ და ეს თემები აუცილებლად არის სახელმწიფოს პრეროგატივა. ანუ სახელმწიფო უნდა იყოს პასუხისმგებელი და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება პირველადი ჯანდაცვა გადავაბაროთ მაგალითად სათესხეო კომპანიებს ან კერძო დაწესებულებებს. და საერთოდ მოდით ვთქვათ, რომ ჩვენ ვართ უნიკალური ქვეყანა, სადაც 80%-ზე მეტი და უფრო მეტიც ალბათ უბრალოდ აქ შერეული მოდელებიც შემოვიდა და ამიტომ ვერ ვამბობ ზუსტად, რომ აბსოლუტური უმრავლესობა არის კერძო. და როგორ შეიძლება, რომ გადამხდელი ქვეყანაში ყველაზე მთავარი იყოს სახელმწიფო, აი სახელმწიფო პროგრამები და მისი განმახორციელებელი
იყოს კერძო დაწესებულება და თან როგორი მოგებაზე ორიენტირებული. ეხლა წარმოიდგინეთ, მოგებაზე ორიენტირებული ფინანსური ინსტიტუცია არის სადაზღვეო სისტემა. Ის პაციენტს განიხილავს როგორც კლიენტს და მასზე გაწეული დახმარება არის ზარალი მისთვის, ხო? Ის ეცდება შეამციროს ზარალი და გაზარდოს მოგება. ჩვეულებრივი ამბავია. ეხლა მეორე ნაწილი ფარმაციიდან. Ფარმაცევტული ბიზნესი, ნუ ბიზნესია, რასაკვირველია ყველგან და აქაც ასე იქნება, ის ეფუძნება ეკონომიკურ მოგებას. Მაგრამ ექიმისთვის ეკონომიკური ინტერესი არის დასჯადი ქმედება, ნუ ჩვენთანაც და ნებისმიერ ქვეყანაში. Ამიტომ ექიმი და პაციენტი ყოველთვის ერთ მხარეს უნდა იყოს და პაციენტი უნდა ღებულობდეს ოპტიმალურ დახმარებას. ოპტიმალურს არც მეტს და არც ნაკლებს. რაც მეტ წამალს გამოუწერ, უკეთესი არ არის, ხო? ეს ვიცით. ეხლა, როდესაც სადაზღვეო კომპანიებია, ძირითადი, რომლის მფლობელობაში ჩედის კლინიკები და იქ დასაქმებული ექიმები. კი ბატონო. როგორ შეიძლება გქონდეს იმის ილუზია, რომ პაციენტი მიიღებს ოპტიმალურ დახმარებას. აი ხა საუბარი არის იმაზე პოლიფარმაციაზე, რომ ბევრი წამლები იწერება, ნუ ხო ფაქტია რა. Ну, ჯერ მალეთ. Მე რე ითქვა. Მე ხა გამოვაცხადეთ და დავადგინეთ. Მაგრამ თუ ამის მიზეს არ აღმოფხვრით და თუ ერთი სუბიექტის ხელში იქნება წამლის შემოტანა, გასაღება, აფთიაქები, სადაზღვეო კომპანია, კლინიკა, ბანკი და სამშენებლო კომპანია. Აი, ჯანსაღ კონკურენციაზე საერთოდ როგორ შეიძლება ვილაპარაკოთ? Არა, რა თქმა უნდა, არ შეიძლება ვილაპარაკოთ და ვღებულობთ იმ მოვლენას, რომელიც ვიცით ყველამ ჩვენთაგანმა, რომ ექიმი, რომელიც გადაქცეულია ფაქტურად დილერად, წამლის დილერად, პირდაპირ თქვათ, ხო, გაყიდვების მენეჯერია. გაყიდვების მენეჯერია. Უბრალოდ ამ როლშია ჩაგდებული, არა იმიტომ რომ ექიმები დაუშვათ მორალურად დაუშვათ თავიდანვე ასეთები არიან, მაგრამ ის იძულებულია იქიდან გამომდინარე რომ ამ სისტემაშია, ბანკიერ სისტემაშია მოხვედრილი და აქ მუშაობს და ეს სისტემა როგორც მუშაობს ომერტას პრინციპით, ეს დავინახეთ იგივე განთქმული ესე იგი პანდემიის დროს და როგორ მალავენ ახლაც ინფორმაცია, ამასაც კარგად ხედავთ, მე მგონი, საოცარი სტრუქტურაა, რომლის შეშურდება თვით იმასაც კი, კოზანოსტრასაც კი, პირდაპირ თქვათ ამის შესახებ. ექიმი რა, ექიმი იძულებულია გახდეს სწავლის დილერი და უყუროს ავატყობს როგორც შესაძლებლობას. აი ახლა ესე იგი ჩინელებს აქვთ ესეთი იეროგლიფი, ანუ კრიზისი და შესაძლებლობა ერთ-ერთი იეროგლიფშია. Ну, რომელიც კრიზისია, შესაძლებლობა. ჩვენთან სხვანაირად არის ესე იგი. ესე იგი კრიზისი, როცა ადამიანი ავათარი კრიზისია, ხო? Მაგრამ ეს კრიზისი არის ესე იგი ამ სამედიცინო დაწესებულების შესაძლებლობა, რომ ფული იშოვოს. და რაც უფრო მეტად დაამძიმებს ამ შემთხვევაში, თუ ინდისის გამონათებები არ არის ადამიანის მდგომარეობას, მეტი შესაძლებლობა იხსნება, რომ მეტი ესე იგი ფული დასინცლოს ამ შემთხვევაში გამოიყოს სახელმწიფოსგან. სახელმწიფო, რა თქმა უნდა, ბიუჯეტიდან. ანუ აი ესეთი სტრუქტურაა შექმნილი ბანკიერი, რომელსაც თუ კომპლექსურად არ დაინახავ, ამხელა კრიზისი წევს გლობალურად, ერთ-ერთი მთავარი მიზეზია ჩვენთან არსებული მდგომარეობის. ხომ არაფერი ამას არ ეშველება, სულ უფრო და უფრო დამძიმდება ვითარება, იმიტომ რომ ახლა თან რა არის, რომ ეს ვინაიდან ბიზნესი მართლაც უსაფრთხო, მომგებიანი და ესე ვთქვათ, მზარდია, ხომ? ამას რა თქმა უნდა კონკურენცია გაჩნდა. ჩვენ ხედავთ საავადმყოფოების ბუმს. ფაქტურად მოსახლეობა კლებულობს, საავადმყოფოები მატულობენ. აფთიაქები მატულობენ. რაღაც აი ესეთი სიურეალისტური მართლაც სურათი გვაქვს. და აუცილებელია რაღაცნაირად ამ ჩვენ თუ გვინდა რაღაცა გადავრჩეთ, ამ ეს სისტემა უნდა შევცვალოთ. და ჩვენ ფაქტურად ახლა სუიციდალური ახლაც ვილაპარაკეთ, ეს სუიციდის სისტემაა. ეს არის თვითმკვლელობა, კოლექტიური თვითმკვლელობა ყოველგვარი გარემო იმის გარეშე. რა თქმა უნდა, ახლა ეს გარე ფაქტორებიც არის, მარტო ჩვენთან არ არის ეს, მაგრამ ჩვენ ძალიან, აი ძალიან მტაცებლური და ძალიან
Patara cu ecană da colam colaperi roițiște, zâlian zime ram chamucalipta. Nu am dat. Magonip zâlian este simsimnes. Tauș metastazebe. Ai vreo ucuri de bine, se gîvera prit vreo, xnii aiesc sistemă, jerete ai am xalchis morcile bisharis chimacuri webs, vînțam sistemă semsa xure bădă, vînțam sistemă scurplia, ertis xru, dar meu ora meu ora sunt mîndet fantasmagori uli ramaris, rom gîcuiesc sist martla asia tu gîcuiesc chengui chuenebă, magram vai vai ru argui chuenebă. Ara ne-am dulat argui chuenebă, pactia. Probabil criza se sarte de zogadia globalura de vicitrom sau plioșit rogor aeria situația magram. Matim dugomare oba ugetesi im toas azrisi taris ro pirvela di janda cu aerom lic mosahlubis odaze didinatil sa em sahureba is gamartuli akut da chuen am pandemias sheukhtit gaumartave pirvela di janda cuit da ola pacienti romelmats daakhvela da 37 sitxe auzea 37-amde moxta savadmqoposhi da ai ik sruliat dakhuruli iqo ra xteboda da dghemde informatsia amis shesakheb chven ar gvak saertot ekha zalen modurat gamoiqureba gamonatkvamebi protokolebze laparakobs qvela guidelinebze da ragas mara adamiani ar aris satamasho an ragas moqobiloba რომელიც შესწავლილი ყავს და შენ შეგიძლია რაღაცა ალგორითმი მიუსადაგო და შეასწორო თუ რამე გაუფუჭდება. Ადამიანის ორგანიზმი არის ძალიან რთული სისტემა. Თვითონ მედიცინა არ არის კიდევ სრულყოფილი და ყველა დაავადება ერთი და იგივე დაავადება. Სხვადასხვა ადამიანში სრულიად სხვადასხვა გარად მიმდინარეობს. Ამას ემატება ის რომ ზოგი ალერგიულია, ზოგი არ სიტყვაზე ამბობ და კიდე ძალიან ძალიან ბევრი Ram, ისი გენეტიკური დატვირთულობა ასე შემდეგ ასე შემდეგ. Ამიტომ პირველ რიგში ყველაფერი. Პირველ რიგში თავარი არის ინდივიდუალური მიდგომები და დოზირება იმ სამკურნალო საშუალებების რაც მიეწოდება. Მას და აი ესაა სწორედ ამას ქვია ოპტიმალური დახმარება. Ანუ ზუსტად მისთვის განკუთვნილი. Როდესაც ეს პაციენტები აი ესე დახურულ სისტემაში საავადმყოფოში მოხვდნენ ეს მე ასე ვფიქრობ რომ ეს ციხეზე უარესი იყო. Ეცეთ ჩვენ გვიხაროდა ის რომ სხვებზე უკეთ სხვა ქვეყნებზე უკეთ მოახერხეთ პაციენტების დაწვენა საავადმყოფოში მაგრამ რატომღაც იქიდან გამოყვანა ძალიან გაგვიჭირდა ამ ხალხის და ძალიან ბევრი დაიკარგა და ჩვენ არ ვიცით მიზეზი და ეს გაიდლაინები საიდანღაც მოწოდებული დოგმატურად არ შეიძლებოდა მისადაგებოდა ყველასთვის ერთნაირი. Ეხლა მე ამაზე ზოგადად ვლაპარაკობ, რა თქმა უნდა, ამ თემებთან დაკავშირებით ჩემი აზრი გამაჩნია, რასაკვირველია, მაგრამ მე არ ჩამიტარებია კვლევები პირადად მე, თუმცა რაღაც კვლევებს ვიცნობ ამის შესახებ, ამიტომ არ შემიძლია ესე გამოვაცხადო, მაგრამ ჯერ კიდევ ველოდები სხვებთან ერთად რას გავიგებთ ამის შესახებ? Აი, როდესაც ჯანდაცვის კარგ სისტემაზე ვლაპარაკობდით, აი, მესამე კომპონენტი, ეს არის ინფორმაცია, რომ აუცილებლად სახელმწიფო უნდა აწვდიდეს ინფორმაციას მუდმივად ყველა იმ საკითხთან დაკავშირებით, რაც არის მიმდინარე პროცესში და ეს ინფორმაცია უნდა იყოს აუცილებლად სრულყოფილი. Unda იყოს ობიექტური და უნდა იყოს დროული. Დროულობასთან დაკავშირებით უკვე საერთოდ პრეტენზიაც აღარა გვაქვს, ხო? Დრო კი არა გადავიდა ყველანაირ დროს და ჩვენ ვერ ვიგებთ ამას. Ეხლა წარმოიდგინეთ, კურნალობა მიმდინარეობს ჩაკეტილ სისტემაში, აი პანდემიის პერიოდში ვამბობთ. Და პათოლოგ ანატომის არანაირი დასკვნები ჩვენ არ გვაქვს. Როგორ შეიძლება ჩვენ ვილაპარაკოთ სწორად იყო ჩატარებული თუ არ იყო სწორად. Აი მე რო დავიწყე შეცდომებზე ლაპარაკი, თუ ამას არ აღიარებ შეცდომას, ის მერე გადადის დანაშაულში. ეს დანაშაული არის ტვირთი. Და არ მინდა უბრალოდ რომ ეს ხალხი დაიტვირთოს აი ასე მძიმედ.
amit. Da rat sheileba strafat unda moxnes moxtes am qualapris gaxsna. Es imistvis ki ar unda moxtes ro vigatsa davsajot da chamovaghjot. Tkuens brzanet. Ro ari didi zetsola, ari ragats presi, ari ragats iseti moulenebi da temebi, romet chen sheileba chven ar gvesmis kargat. Magram chven is kho gvesmis, chveni pasukhis mgebloba, chveni mosakhleobis tsinashi. Rom ar guak chven imis pupuneba. Ro ase davkargot khalqi akhalgazrdebi da svatashoris es protsesebi mindinareobs anu es ara moitsura imit chven ar laparakobt imaze ro ai rats iqo ratom ar vitsit imis shesakhep da gavigot chven rom ar vitsit es itsves imas ro mindinare moulenebis gaugebaria akhalgazdebi iqupebian da kidev erti rodesats chven laparakobt polifarmaciaze es marto ekonomikuri tema ki ar ari ai electronului recept. Ristui saris este electronului recept. Ai arsi ho unda guesmod. Gerti shemo iget ho. Meri rogor khortsel deba. Anu laparakit ai ekhla rats mimdinareobs qualoperi. Ai storat mit ragatsa stori nabijebi idgmeba. Magram es imdenat gaatselilia droshi. Rom sanam erti saketqi mogvardeba meore uke. Ho. Meore uke dasrulebuli ari, gapuchebulia bolomde. Amiton amas sjirdeba sistrafe da autsileblat ertdrouli mokmedeba. Ეხლა ელექტრონული რეცეპტი. ეს მარტო სამკურნალო მნიშვნელობის კი არა, ამა სამკურნალო მნიშვნელობა აქვს. Და აგრეთვე ეს იურიდიული დოკუმენტია. Და ეს რეცეპტი ელექტრონული, იმიტომა შემოღებული, რომ კონდეს საშუალება ადამიანს ნახო დანიშნულება, რამდენად შეესაბამება დიაგნოზს, როგორ განხორციელდა, რამდენი წამალი არის იგივე მოქმედების დანიშნული. Ან არ არის ან სწორად არის თუ რაღაცა თან იურიდიული დოკუმენტი. Ანუ პასუხისმგებელი არის ხელმომწერი ექიმი. Წარმოიდგინეთ ექიმი, რომელსაც აქვს ვალდებულება გამოწეროს რაღაც წამლები და ვალდებულება არ გამოწეროს. Აი, ჩემი მაგალითიც შემიძლია გითხრათ, ეხა ექიმი ვარ და ვიცი ვთქვათ რა სიმპტომებზე რა შეიძლება უფრო ჭირდებოდეს. Da, საუბრობ ექიმ, არ მაქვს უფლება ექიმი, უნდა გამოგიწერო ესა. Რას ნიშნავს, ვინ დაუკარგა ეს უფლება, ვინ წაართვა ეს უფლება? Ვინ არის ეგეთი კომპეტენტური? Ვინ არის ესეთი? Ხო, კომპეტენტური კი არა, რის საფუძველზე არა? Რის საფუძველზე, ხო. Ამას უფლება არ ამბობ უარს, ვთქვათ, გარკვეულ პროცედურაზე, გამოკვლევაზე. Კი ბატონო თანახმა ხარ და მე დაინიშნოს ეს წამალი, იმიტომ რომ ზუსტად იცი რა გჭირდება, ხო? Ან ქრონიკული პაციენტები რისთვის აკითხავენ. Ანუ ელექტრონული რეცეპტი არ მუშაობს. ფაქტია და ჯერითი რეცეპტს არც არავინ არ აკითხავს, შედიხარ ხო? დამთავრდა ეს ერთი პერიოდი იყო. დამთავრდა ამაზე ლაპარაკი. Და ჩაიარა ამან. Და ამ წამლების გამოწერას აქვს სხვა მნიშვნელობა. Ჯერ ერთი ფირმის დასახელებით ხდებოდა გამოწერა და ეს სახელწოდებები ერთი და იგივე წამლის არის მრავალი. Არსებობს სპეციალური ცხრილები, რითიც ხელმძღვანელობს ექიმი გამოწერის დროს და იმ ცხრილში, აი როდესაც ლათინური დასახელება, ანუ მოქმედი აქტიური ნივთიერების მიხედვით, ამ ცხრილში მოცემული არის რომელი წამალი ერთმანეთთან არის შეუთავსებელი, ან რომლის შეთავსება შეიძლება. Ანუ გამოწერა წამლების უნდა ხდებოდეს სწორედ აი ამ ნიშნით და არა იმ ნიშნით, რომელი აწყობს თქვათ იმ შემომტანს წამლის და იმ შენ სადაზღვეო კომპანიას, ხო? Აი ესე. Ანუ ესეც ფაქტობრივად არ მუშაობს ჩვენთან. Პირველადი ჯანდაცვა უკვე მივხვდით, რომ ოჯახის ექიმი არა, იმიტომ რომ პირველად ხედავ ამ ოჯახის ექიმს ხან ასე ხვდები და დაავადების შესახებ არაფერი არ იცის, წამლის შესახებ არაფერი არ იცის, შენ არ გიცნობს. Როგორ უნდა იყოს ის კურნალობა? Თავარი პრინციპია ეგ. Თავარი პრინციპია, ხო? ეგან თავარი პრინციპი. ხო, ეს ყველაფერი გაუგებარია. Ამ დროს არიან კვალიფიციური ექიმები, რომლებიც არიან აი ასეთ ამბავში. როდესაც ჩვენ პასუხისმგებლობას ვაკისრებთ ექიმს, ხო? ეს არასწორია, იმიტომ რომ მიზეზები და მიზეზებზე ვილაპარაკებთ. ერთი სუბიექტის ხელში მთელი აი ამ კომერციული სისტემის არსებობს მონოპოლიური კომერციული მონსტრი, რომელიც არიძლევა საშუალებას, რომელიც ფაქტურად იმის მაგივრად, რომ დაუშვათ კურნალობდეს ადამიანს, იმის მაგივრად, რომ იყოს იმ ინსტრუმენტი იმისა საზოგადოებაში ჯამთელი ადამიანები იყვნენ პირიქით, ესე იგი ცდილობს დაავადოს ადამიანები, რომ მეტი მოგება მიიღოს. Აი ეს არის და მეტი ადამიანი მოხდეს კიდე საავადმყოფოში. რა თქმა უნდა. Ანუ რო გადახედავ, აი თქვენ რასაც ბძანებდით, აფთიაქების რაოდენობა, საავადმყოფოების რაოდენობა,
აი ეს ყველაფერი ხომ მეტყველებს იმაზე, რომ ჯანდაცვა არ გაქვს, ანუ ჯამრთელი ადამიანები, ჯამრთელი საზოგადოება აღარ არის. სხვა რაღაცა უნდა ერქვა, ჯანდაზიანება, ანუ ჯანგაფუჭება, რაღაცა. ეს ტერმინები შეუძლია ხო? აი ახლა ერთ არ შეიძლება, ახლა კი გახსოვთ მე ამ ჩართული ვიყავი ამ პანდემიის, ასე ვთქვათ, ამ საოცარ დავარქოთ ამ საგიჟეთი რომ მოაწყვეს გლობალური და ჩვენი აქ ქართული განყოფილება მისი, ხო? და ნუ საოცარი ფაქტები გამოვლინდება იმაში საზღვარგარეთ, კერძოდ ანგლოსაქსურ სამყაროში ახლა. მას შემდეგ რაც ახლა ილონ მასკმა ასე იყიდა ტვიტერი. და ფეისბუქი კვლავ ფაქტჩეკერები უსით და ესე იგი ისინი ბლოკავენ ინფორმაციას და ტვიტერი განთავისუფლდა ამ ცენზურობისგან და ნუ საოცარი ფაქტები ჩანს სამწუხაროდ უნდა მოუწოდოს ხოთაშურის ნელ-ნელა იქნებ გადაბარგდეს ჩვენი ფეისბუქ მომყარებლები ტვიტერში იმიტომ რომ მართლაც ფეისბუქის ცენზურობა უკვე კომიკური გახდა აი მართლაც კომიკურია ეს ყველაფერი და იქ იყო რამდენიმე ესე იგი რამდენიმე კი უამრავ ვიდეო იდება რა საოცარი დარღვევები და რა ხდებოდა სინამდვილეში ამ დროს. იქ ხო და იქ რა თქმა უნდა იქ ერთ-ერთი რესპუბლიკელი ქალბატონი კითხავ დაკითხვა მოუწყო სენატში და ეკითხება თქვენ ექიმი ხართო? არა ვარ ექიმიო. არა სად მიიღეთ განათლებაო? სადმე მიიღეო? არ მიიღეო მესამედიცინო. ანუ ექიმი არა ხართო? მაშინ რა უფლებით აცენზურებდითო და silence-ს ანუ უხშობდით პირსო ექიმებსო, რომლებსაც მიიღეს ყველაზე უფრო პრესტიჟულ უნივერსიტეტებში, სტენფორდში, კემბრიჯში, იმაში მიიღეს. და თქვენო ეს ეჯდათ ეს აი ძალიან მაგონებს ჩვენ სამ ტუტუც ცენზურებს. იჯდა ეგ წარმოიდგინეთ და გლობალური ქსელია ხო ტვიტერი 2 მილიარდიანი ისა. წარმოიდგინეთ და სტენფორდის და ამ უნივერსიტეტის ყველაზე უფრო საუკეთესო სპეციალისტებს, ნობელის პრემიის ლაურეატებს ამ სფეროში და ასე შემდეგ და ამგვარები ხო? 17000 ექიმთა გაერთიანი. აი ამათ განცხადებებს აცენზურებდა და ბლოკავდა. წარმოგიდგენი ერთად. მათი ხმა არის მოდა. არის მოდა და უნდა ნახოთ თვითონ ეს ვინ იყო, ანუ გამოავლინე. აი ეს ადამიანი იყო ამ ცენზორების ხელმძღვანელი, არც ექიმი. უბრალოდ ბრიყვი, იყო შავდღეში ესე. მენეჯერი. მენეჯერი, ხო, აი იყო შავდღეში, ვერც ვერ პასუხს ვერ წემდა. და ეს აი ეს სამწუხაროდ ესე იგი გავაზიარე, მე რომ ეგ დაბლოკეს. ანუ დაბლოკეს ამერიკის სენატის ამერიკელი სენატორის მიერ დაკითხვა ამ ტვიტერის ყოფილი ცენზორის. აი ამასთან გვაქვს საქმე. და ახლა რაზეც ამბობდი თქვენ იმის შესახებ, რომ ახლა უნდა ინფორმაცია არა გვაქვს. როგორ უნდა გამოაქვეყნო ეს ინფორმაცია? ეს ხო ადამიანების სიცოცხლეს ეხება პირდაპირ. უამრავი ფაქტია. ვიცით ჩვენ იმის შესახებ, რომ არასწორი მკურნალობის შედეგად რამდენი ადამიანი რამსხვერპლი ჰქონდა. და ან დაუშვათ ის ისტერია, რაც გააჩაღეს, რა გამოიწვია ამ ჯერ ერთი ეს PCR ტესტები ყველამ ვიცით რომ ესე იგი სხვადასხვა იმას ვერ არჩევს ავადობას, ხომ, ერთმანეთისგან ერთად შეყარეს. პრაქტიკულად შეუძლებელია. შეუძლებელი რესპირატორული ავადმყოფობების წინააღმდეგ ეს სექამის გამოყენება თვითონ მისმა გამომგონებელმა მიულისმა განაცხადა რომ არ დანაშაული, ხომ, გვახსოვს ესეც. ეს ესე იგი სხვადასხვა დაპანიკებული ხალხი რომელიც სხვადასხვა ავადმყოფობებით იყვნენ იქ მისული, ხო, ერთად შეყარეს. ემათ მერტმენტი და ავატყოფეს კიდე ცალკე კიდე ყველას ერთნაირად კურნალობენ და მივიღეთ ეს. თან საავადმყოფოში მოთავსებული პაციენტები ძალიან ხანგრძლივი დროის განმავლობაში იმყოფებოდნენ სრულიად აუხსნელი მიზეზებით. მათ ენიშნებოდათ სავალდებულო რეჟიმში ათასნაირი კატე, ხო, აი კატეთი მაგ რას საჭირო ამდენი დასღე, ეს ხო საერთოდ წარმოუდგენელია. ეს არაფერ შეიძლება, იმიტომ რომ იმ თვითონ აპარატს მოყვება თავის დოზიმეტრი, რომ ის გეუბნება წელიწადში რამდენი შეიძლება იყოს დოზა მიცემული და წარმოიდგინე სამჯერ რომ აი ამას ერთ პაციენტს ერთი თვის განმავლობაში გადაღებ ჯამთელი ადამიანის უკვე გახდება იმალი ფაქტორი უკვე ავადმყოფია.
გასხივების ქვეშ არის და იმუნიტეტი ქვეითდება და ასე შემდეგ. Არა, კიდე უარესი. სისხლის ფორმულა იცვლება და შემადგენლობა და იმას აქვს ეს მოგვიანებითი შედეგები, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი ესეთი მკურნალობის შემდეგ 1-2 კვირის განმავლობაში მოხდა გარდაცვალების ძალიან ბევრი ფაქტი, რომელიც სწორედ ამით იქნება, ნუ აი გადასხმები, არასაჭირო გადასხმები. Ამაზე საუბრობენ ექიმები, ნუ უცხოელები ხო თავისთვის. Ეხლა ყველაზე დიდი პრობლემა რა არის თავისთვის? Ყველაზე დიდი პრობლემა, როგორ უნდა გამოსწორდეს? Ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ სახელმწიფო ვარდებულია, დარგის სპეციალისტები ვალდებული, მაგრამ ვალდებულება თითოეულ ექიმსაც გააჩნია. Საერთოდ ექიმები არიან ძალიან პასიურები, როგორც საკუთარი უფლებების დაცვაში, ისევე მათ მიერ დაშვებული შეცდომების აღიარების და ამ შეცდომებზე საუბრების. Კოლეგიების კოლეგიალობას არ არღვევენ. Იცით რა, ეს არის აუცილებელი და საერთოდ ნორმალურ ქვეყნებში არის ძალიან ასე ვთქვათ, მოტივირებულიც და წახალისებულიც, რომ ექიმმა აღიაროს შეცდომა, ანუ შეცდომის აღმოჩენა. Არის ძალიან მნიშვნელოვანი. Სწორედ აქ ხდება აღზრდა ახალი ექიმებისაც, მათი განათლება და პრაქტიკული ცოდნის მიღება. Აი, ამით ხდება. Თუ დამალავ ამ ყველაფერს, რასაც ახლა აკეთებენ, ისინი ყოველთვის მუდმივად იქნებიან ესეთ ჩაგრულ მდგომარეობაში და ისინი დაკარგავენ თავიანთ, ასე ვთქვათ, პროფესიის სახელწოდებას ექიმს. Აი, ტერმინი კარგი ექიმი, ცუდი ექიმი, ეს არც, აი, ტიბეტურ მედიცინაში მაგალითად საერთოდ არ არსებობს ცნება ცუდი ექიმის. Ცუდი ექიმი ექიმი არ არის. Ანუ ექიმი არის წოდება და ყველა უნდა გაუფრთხილდეს ამას. Ეს აუცილებლად თუ პატივს არცემენ თავიანთ პროფესიას, არავინ მათ არცემს პატივს. რაც შეეხება იმ სადაზღვეო კომპანიებს, იმ რაღაცა კერძო მფლობელებს, სუბიექტს, მე არ ვამბობ, რომ ისინი ცუდები არიან. Ისინი არიან ნიჭიერი ხალხი, რომლებმაც იციან როგორ იშოვონ ფული და ამაში ხელს უწყობს კანონები. Ამიტომ, როდესაც ჩვენ ხალხს ვირჩევთ და ეს ხალხი შედის პარლამენტში და მე კომიტეტებში. აი იმ კომიტეტებში და პარლამენტში უნდა მოხდეს იმ კანონმდებლობის მიღება, კი არ უნდა ეძინოთ, კანონები უნდა მიიღონ შესაბამისი, რომ შეუძლებელი იყოს აი ამგვარი არაჯანსაღი სიტუაციის განვითარება და მეცნიერების კომერციალიზაციაც, რაც უკვე გლობალური პრობლემაც არის. აი ახლა ბოლო კვლევებით არის დადგენილი, რომ უფრო ესეთი პრესტიჟული კვლევებით დაადგინეს, რომ აი მთელი ეს სამეცნიერო ნამუშევარი, ხო იცით, რამდენი სამეცნიერო ნამუშევარი იწერება. Და ცხოვრება უკეთესი არ ხდება, ხო? Და არაფერიც არ ხდება. 70%-ზე მეტი საერთოდ წყალია თურმე. აბსოლუტურად არაფრის მთქმელი. Აი ძალიან ნაყვა. Წყლის ნაყვა. დიახ. Და აი მეცნიერების ხმა თუ ასე იქნა ჩახშული, რასაკვირველია პროგრესი ჩვენ ვერ მივაღწევთ. მაგრამ ერთი არის კარგი. არ მინდა ყველაფერზე ცუდ ვილაპარაკო, ჩვენი ქვეყანა პატარა როა, ეს კარგიც არის. ამავე დროს ცუდ ერთის მხრივ, იმიტომ რომ გამოსწორება სიტუაციას უფრო მარტივად შეიძლება ვიდრე ამერიკაში და აი შტატები და რაღაცას არ მოვიდგინო და ისე თუ მართლა ესტონურ მოდელს მიუბაძავთ, მაინც ყველაზე უფრო ორგანული და კარგი და სასარგებლო ეგ იქნება. ანუ ნუ ჩავიქნებთ ხელს და გადავხედოთ. Და ეხლა ახალი გამოწვევების წინაშე დგება მედიცინა. ეს არის ციფრული მედიცინა, ელექტრომოსახლე, ასე შემდეგ. Და ეს აუცილებლად უნდა იყოს კვალიფიციურად გაკეთებული. Ანუ აქ მაინც ნუ დაუშვებს შეცდომებს. Ანუ აი გავლილი გზა სხვების მიერ დაშვებული ან არასწორად გაკეთებული გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ჩვენ დავადგეთ რაც შეიძლება სწრაფად ამ სწორ გზას. აი როგორ შეიძლება და უშთავს ამის მოლოდინი კონდეს მაგალითად, როდესაც აი ჩვენ რასთან გვაქვს საქმე, მაგალითად გამოვიდა ქალბატონ ტიკარაძე, გვახსოვს ხო ტიკარაძე, უბრალოდ როდესაც ის გადადგომის წინ და რა თქვა, რომ ლეტალობაო, ანუ სიკვდილობა იყო 2%-იო. მაგრამ ზოგიერთ საავადმყოფოში 15%-ამდე ადიოდა და ეს არ იყო კოვიდის ბრალიო, ეს იყო ჰოსპიტალური ინფექციების ბრალიო. ანუ ახლა ეს დარწმუნებული არა ვარ მან, რომ გაიაზრა რა თქვა.
Arți imi scarți un nebulivar, e șveițarili, șveițarili, experte pe ce-am avut conecta, imi atas constau e cluteniu. Da, e subțelut că am avut de ganat schada mancom. Arți imi și vor dați un nebulum ca ei azi să zugă doi bam rait cu. Ușual, pirueli, pirismier, vinți martau da, am geandat cu sistemul, să am zimesi periodic ca nu lubaș. Este un gada ui conut. Adamianul, scovrebe bzeta, scovrebe bzeta, e saris catastrofa asta, nu pac de ui. E batana. E zerti. Și am de găsit ghirul, să ce ai cu ala, am zgone luba, e chit cu arom, miliardi dolari e cam crali, miliardi dolari, tulari, agar maxus. Aram nu sunt. Ho, nu, agat, tura, ide metis, it cu ala, scoate scoate cifre. Da, scoate, scoate, ide uamravi, ram it cu ala, scoate șoris, cam om și cam da, pe vrei, agat, agat, it cu ala, agram rad ghinda, se it cu ala, da. Reagireba, nu. Kada reagireba, reagireba, razia, ramașie, sacme. Reagireba, razia, rom, ministri, am bucs, ima sum, zi, ta, da, vin, tai, cu pada, meni, da, eu, nu, ara, cu ala, cu ala, aramet, nozocomiuri, infecțit, ta, o, topoș, șezi. Da, rasurim cu un alubit. Metcui este promovus minim, dar alta ta ha mea trebuie tveli sa maxrocuie. Ce va maxrom, ședec pe lor de bicholme. Ara uitare ședec ierbet, ca ți arau inermi acție, urat greba. I se vei rogor să hla, cam uita, cam hrelice. Da, cu aru masă se exi cu aru liacli, da, da. Anu. Anu, man, da, se col da, da, este mai mult ce rezultă. Da, este cu aru masă, nu uge belia, dar cu usa zuca tu e baș. Rom se exi masă, agare care bine. Clara, tu agare care bine, ca să gebi, ha, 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 ეს ყოველდღიური სიკვდილის ქრონიკები, რომელსაც ყოველდღიურად აუცელებდნენ და ამას ადმინისტრაციული მოქმედებები დამყარებდნენ. Ხო გვახსოვს? Როგორ არ გვახსოვს? Მაგის დავიწყება შეიძლება ვერ ვიცხოვოთ. ეს გამომეტყველება, რომელიც იმისთვის იყო ესე შემუშავებული სარკის წინ, ალბათ რომ რა შეიძლება მეტად დაეზაფრა მოსახლეობა. Da, mere că ideea s-a trebuit să mă găsesc, s-a trebuit să mă ciudebe, da, raep sa kete, da, rasisul leep sa la paracop, da, comandant sa ati, da, se șemde, da, se șemde, nu bune breve, ehla, da, paralelul atful iske tebe. S-a zis că tu e ba vera, i cum se realuba, da, arcari gasa guiri, i kine ga om dinareu, absolutul intoxicire, ba, intoxicația, mi-am dinareu, smisi, hola, sa informațiu, sa guebi, da, scoa, da, scoa, scoa, ghide sa șoale, bebi. Da, e realul bagot, da, mi-e tom, me optimisti, kivar, zoga, da, tramo, usore, beli, magra, mai, vei hreda, ce mi-e optimism, s-a pus. S-a pus, da, mi-e mai ins, hreda, da, ghide, RTR, ro, ai hreda, ce mi-e gadat, ce mi-e misit, că m-am indaro, ola, da, mi-e sa cupleba, vei hreda, ce mi-e mart, conde simpatia, vei hreda, ce mi-e mart, arconde simpatia, titon, amas, snide, sragacit, კარგი ადამიანები, დიდი დიაპაზონის ადამიანები, თუ ისინი არაკეთებენ, ასე ვთქვათ, კეთილსინდისიერა თავიანთ საქმიანობას, მაშინ ეკარგება აზრი ამ ყოველივეს, და სწორედ იმიტომ ვთქვი, რომ ამისი შეფასების სპეციალური კრიტერიუმები არსებობს და როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ადამიანზე კარგია თუ ცუდია, ის უნდა შევაფასოთ იმ შედეგით და იმ საქმით და ამ კრიტერიუმებით, აი ამ ინსტრუმენტით და ამის შემდეგ გავაკეთოთ დასკვნა. იმიტომ რომ ეს ხო არ არის მხატვრული ნაწარმოები, რომელსაც გააჩნდა ყველა თავის ინტერპრეტაციას მიცემს. Ანუ ასეთ შემთხვევაში ყველა ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რითი ხემძღვანელობთ. Da, risi მიღწევა გვინდა. Ჩვენ მივაღწიეთ იმ შედეგს, რაც გვინდოდა, ეს იყო სასურველი და მე უნდა მოხდეს აი ამისი ანალიზი და სწორედ ამის დეფიციტია ახლა და რასაც თქვენ ამბობთ, რასაკვირველია ეს გამყარებული ფაქტებითაც გაქვთ და როდესაც იმაზე საუბრობთ, რომ ხომ გვახსოვსო აი ის პერიოდი დაზაფრულები რო ვიყავით და ყველას ჰქონდა გულის შეტევა. Lamis, amis დავიწყება ვერ ვახერხებთ და ძალიან ბევრი ადამიანი დაიღუპა სწორედ ამის გამო. Შიშის გამო. Შიშის გამო, შიშით გამოწვეული, ჯერზე შიში იწვევს ძალიან ბევრ დაავადებას. Და ეს ძალიან კარგად იციან ფსიქიატრებმაც, ფსიქოლოგებმა ძალიან კარგად იციან რა გადახრები შეიძლება ამან გამოიწვიოს.
ამიტომ ამას ყველაფერს ჭირდება ძალიან გონივრული მართვა და აი ეს პროცესები რომელიც ახლა მიმდინარეობს ეხლა მაინც დავიზღვიოთ თავი და ის დადებითი სინთეზები რომ ჩვენ ვართ ყველაზე მაგრები და კარგები გადავდოთ ეხლა მოდით ვილაპარაკოთ სად ვინ დაუშვით შეცდომა თითოეულმა ჩვენთაგანმა კი ბატონო თუმცა ეს სისხლის სამართლის პასუხისგებლობასთან დაკავშირებული და კვლავ მივდივართ კოლექტიური პასუხისგებლობის საკითხთან, რომელიც ბევრი ყველა იყო ჩართული ამ მსგავსებაში რაც ხდებოდა, არა მარტო მთელი მსოფლიო იყო და ჩვენთან კონკრეტულად და შესაბამისად ახლა იქ მიდის პასუხისგებლობაზე ფაუჯის და მოიხსენებათ იქ ბურლას იგივე ურსულა ფონ დერ ლაიენს მიმართ არის 71 მილიარდის ვაქცინები რო იყიდა სკანდალია უდიდესი რომელსაც ჩვენთან არ აშუქებენ. აი ჩვენთან რო რაღაც მილიონობით ვაქცინას გჩუქნიდნენ ტყუილად ეს არ არის გასარკვევი თქვენ. და გადაგაუვიდაო და მარ არა უშავს ის ცერცვაძე რო გამოდიოდა და რას ქვია ვაქცინები გვაქვს და არ ვიკეთებთ თქო გვახსოვს. ანუ მე საერთოდ უტილიზაცია უნდა გაგვეკეთებინა როგორც ჩანს ამ ვაქცინების ჩვენზე. კი ავტობუსებით რო ატარებდნენ ეს ესე იგი გვახსოვს ეგეც და იცით რა საერთოდ მეხსიერების უქონლობა განუვითარებლობის შედეგია საერთოდ ეგ ცნობილი ადამიანს თუ არა აქვს მეხსიერება ეს ვერც აზროვნებს და ეს თევს აქვს აკვარიუმში რაღა 7 წამიანი მეხსიერება და ამას არ უნდა დავიმგვანოთ და ამის რო არ დავიმგვანოთ ამისთვის არსებობს მართვსაჯულება და პასუხი უნდა აგოს ყველამ თავის საქციელზე. მე პირადად მაგალითად მომქონდეს ამის ინსტრუმენტები, ძალიან ძიმე ფორმებით ვაგებინებდი პასუხს იმაზე, რა ჩაიდინეს. იმიტომ რომ უამრავი ადამიანი ვიცი, ვინც დაზარალდა და ახლა ზარალდება კიდე. და ეს თვალების დახუჭვა და ეს რა ქვია რა. არა ჩვენ ვაპატიოთ, ეს არ არის ქრისტიანობა, ეს ქრისტიანობა კი არა, გამოტვინებულობა არის და ეს უბრალოდ განსხვავებული რამეებია და ნუ აურევთ ხოლმე ერთმანეთში მოუწოდებს საზოგადოებას. და ახლა კიდე ერთი რამეც უნდა თქვა, რომ ინაიდან ესეთი ვითარება, რომ ეს სისტემები ჩამოყალიბდნენ ძალიან ძიმე ფორმებით და ემუქრებიან საკუთარ მოქალაქეებს პირდაპირ თქვა და ვერ რეფორმირდება ეს სისტემა. ერთი მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ ჩვენ რაღაცნაირად ადეკვატური სისტემა ჩამოვაყალიბოთ და ეს გადაცემა ამას ეძღვნებოდა ზუსტად და მეორე ადამიანები მაქსიმალურად უნდა ცდილობდნენ და ბევრი ესეთი ისიც ჩამოყალიბდა რომ ეს კრიზისი და ეს იეროგლიფი ჩინური კრიზისი როა რომ შესაძლებლობა არის ეს თავის ცხოვრებას მიუყენონ და მაქსიმალურად აიღონ თავის თავზე პასუხისგებლობა თავის ჯანმრთელობაზე. აი ეს არის თავარი, იმიტომ რომ თუ ადამიანი პასიურია და თავის ჯანმრთელობას თვითონ მაქსიმალურად არ ცდილობს რომ გაუფრთხილდეს იცხოვროს ჯანმრთელი ცხოვრების წესით და თავის თავზე პასუხისგებლობა აიღოს ამის გარეშე თანამედროვე ვითარებაში ძალიან ძიმე რეალობა დგება. აი ამას ამით მინდა დავამთავროთ ჩვენი გადაცემის დრო. ძალიან სწრაფად ამოიწურა სამწუხაროდ. ზოგადად ეს ფორმატიც ჩვენ რაღაცნაირად უნდა შევეცადოთ, რომ ისეთი ფორმატები შევქმნათ, სადაც აზრის თავმოყრა მოხდება და არა აზრის გაფანტვა. ეს კრიტიკულად მნიშვნელოვანია, ჩვენ მედიაში საერთოდ ესეთი რამე არ არსებობს. კი, ნამდვილად. ხო და სხვაგან ანალიტიკური გადაცემები. რა თქმა უნდა, ანალიტიკური გადაცემები და ფორმატიც ისეთი, რომ მაქსიმალურად შემეცნებითი იყოს და საკითხს წურავდეს ბოლომდე. აკითხის ამოწურვა ხდებოდეს ბოლომდე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ ფრაგმენტირებულმა აზროვნებამ ფაქტობრივად გამოიწვია ადამიანების გადაქცევა რაღაც ძალიან ძიმე მდგომარეობაში მყოფარსებოთ, რისთვისაც ღმერთს ისინი არ შეუქმნია. ნამდვილად. კარგად ზანდებოდეთ ძვირფასო მაყურებლებო, დიდი მადლობა მარინა იმისთვის, რომ გვეწვიე და ეს კომპეტენტური აზრი გაგვაგონე. მომავალ შეხვედრამდე.